350 მილიონიდან 1 მილიარდ დოლარამდე უხეში გათვლებით სწორედ ამოდენობის თანხები მოპარეს ევროპელ პენსიონერებს საქართველოში მოქმედი თაღლითური კოლცენტრების საშუალებით. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გამომძიებელი ჟურნალისტებისა და მამხილებელთა ინფორმაციებზე დაყრდნობით დანაშაულებრივი სინდიკატის მასშტაბები გამოიკვლია. ირკვევა, რომ ერთი აქტიური კოლცენტრი დღიურად 50,000-დან 9 მილიონ დოლარამდე გამოიმუშავებდა. ასეთი კი ქვეყანაში ასობით ოფისი მოქმედებდა. თავარი კითხვა, რასაც ჩვენ ვსვავთ, არის ის, რომ როგორ დავიჯეროთ, რომ თუ ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები და მათი მაღალჩინოსნები მფარველობდნენ კოლცენტრებს წლების განმავლობაში, ეს ბიზნესი დღესაც არ არის ქართული ოცნებასთან დაახლოებული პირების მფარველობის ქვეშ. ეს არის მთავარი კითხვა. ის, რაზეც მედია და კორუფციის მკვლევრები წლების განმავლობაში საუბრობდნენ და ოცნება კატეგორიულად უარყოფდა, საბოლოოდ სიმართლე აღმოჩნდა. კოლცენტრების მფარველობის ბრალდებით სუსისყოფილი უფროსი დააპატიმრეს. თუმცა ეს მხოლოდ მას შემდეგ მოხდა, რაც ლილუაშვილის დაჭერა პოლიტიკურად გახდა საჭირო. მანამდე პროკურატურამ საჩვენებლად რამდენიმე კოლცენტრი დახურა და რიგითის კამერებიც დააპატიმრეს. თუმცა მალევე საპროცესო შეთანხმებებით გაათავისუფლეს. დაუსჯელები რჩებოდნენ ზედარგოლის ორგანიზატორები და მფარველები. მოვლენები, რაც კოლცენტრების ირგვლივ ბოლო წლებში ვითარდებოდა, მესამე სექტორში აფიქრებინებთ, რომ თაღლითობის ინდუსტრია კვლავ მუშაობს, ოღონდ ახალი მფარველების ქვეშ. როგორც თქვათ, კორუფციის ნაწილზე იქნება თუ სხვა ტიპის დანაშაულებებზე, რაზეც არასამთავრობო სექტორი და მედია წლების განმავლობაში საუბრობდა და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს სიმართლე იყო. აქ ნდობა დაკარგულია, ამიტომ ეს კითხვა ლეგიტიმურია, რომ დავსვათ. ჩვენ არ გვაქვს არანაირი, ესე იგი, ნდობა გამოძიების მიმართ, რომ ისინი მათ ბოლომდე მიიყვანეს საქმე. ქართული ოცნება წლების განმავლობაში იმდენად იცავდა გრიგოლ ლილუაშვილს, რომ მან ყველა სასამართლო დავის მოგება შეძლო ტელევიზიებისა და მამხილებლების წინააღმდეგ. მოსამართლეებმა სატელევიზიო ეთერებში გასული სიუჟეტების სიცრუედ გამოაცხადეს. თუმცა მას შემდეგ, რაც სუსის უკვე ყოფილმა უფროსმა ივანიშვილის კეთილგანწყობა დაკარგა თაღლითური სქემების მფარველად, ის თავად ოცნებამ გამოაცხადა. ოთარ ფარცხალაძე ძმებ მიქაძეებთან ერთად თაღლითური სქემის მფარველებად ჯერ კიდევ 2022 წელს ამხილეს. თუმცა სისტემა ამ შემთხვევაშიც არაფერს იმჩნევდა იმ დრომდე, სანამ მათი სახელები ლევან ჯანგველაძის მკვლელობას ოფიციალურად არ დაუკავშირდა. მალევე პროკურატურამ ხელშეუხებელ ფარცხალაძეს კოლცენტრების საქმეზე ფულის გათეთრების ბრალდებად წარუდგინა. ქართული ოცნება ყოფილ გენერალურ პროკურორს ბოლო მომენტამდე იცავდა. სანქცირებული ფარცხალაძისთვის ეროვნულმა ბანკმა კანონიც კი შეცვალა. 2022 წელს მე და ჩემი მეგობრები საუბრობდით ტრანსნაციონალურ კიბერდანაშაულზე, კონკრეტულ ოფისებზე და გამოძიება არათუ არ იწყებოდა, არამედ ჩვენს წინააღმდეგ ლილუაშვილი, მამაცაშვილი სამოქალაქო საქმეებს იწყებდნენ სასამართლოში, ითხოვდნენ ზიანის ანაზღაურებას, თითქოს ჩვენ რაღაც სულიერი ტკივილი მივაყენეთ მათ, არადა დადასტურდა, რომ კი ისინი მფარველობდნენ, არა მხოლოდ არსებობს, არამედ გაფართოვდა ეს ქსელი, ვინაიდან ეს არის პოლიტიკური შემოსავალი ქართული ოცნების პარტიული სალარო სწორედ აი ამ გზით ივსება და მათ ჩამოაყალიბეს ჭრილოვანი სქემა, რომლის სათავეშიც არის ქართული ოცნების მაღალჩინოსნები და თუ ვინმეს ეკისრება ამაზე პასუხისმგებლობა, არა ღარიბაშვილს, არა ლილუაშვილს, არამედ ბიძინა ივანიშვილს. მაურიანი დაკავებების მიუხედავად სისტემური პრობლემა არ აღმოფხვრილა. საერთაშორისო საგამოძიებო ჟურნალისტური ქსელის ბოლო მონაცემებით თაღლითური კოლცენტრები კვლავ მუშაობენ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ძარცოლმა ქსელმა სავარაუდოდ მხოლოდ მფარველები შეიცვალა.